Ჩალო შავგულიძე ვაკის მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუშინ ამოფშეველს ჯერ მზიურთან, მოგვიანებით კი ვაკის საცურაო აუზთან შეხვდა. შავგულიძე მოსახლეობას პოლიტიკური გეგმები გააცნო, მათი პრობლემები მოისმინა და შეკითხვებს უპასუხა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა ქართულ სასამართლო სისტემაშია. შავგულიძე წინა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ვაკის მოსახლეობასთან შეხვედრებს ყოველდღიურად ატარებს. გამახვილდა იმ სამართლობაზე, რაც გაბატონებულია ჩვენ ქვეყანაში. ყურადღება გამახვილდა მუმუშევრობის კატასტროფულ დონეზე, რაც მოახერხა ხელისუფლებამ და მიაღწია ჩვენ ქვეყანაში. გამახვილდა ბიზნესზე განხორციელებულ სახელმწიფოს წნეხზე, რომ არ არსებობს თავისუფალი ბიზნეს გარემო ჩვენს ქვეყანაში. და ჩვენ ყველანი შევთანხმდით, რომ ეს ყველაფერი არის გამოსასწორებელი, რომ ეს ყველაფერი არის თავიდან საკეთებელი და ფრონტის ხაზი გადის 1 ოქტომბრის არჩევნებზე. მოვედი, ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატია. მაინტერესებს ელემენტარულად რა ის გაკეთებას აპირებს, როდესაც მოვა პარლამენტში. ეს სიმპათიი თვარამ ადამიანის მიმართ, მისი წინა რაღაცა სასამართლო პროცესებით. რაზეც გული ვტკივა ჩვენ ყველას ქართველებს სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე იყო დაბრუნების თემა. მაგაზე ძალიან მომეწონა მაგის საუბარი.